بسم الله الرحمن الرحيم. ألف لام را تلك آيات الكتاب المبين. إنا أنزلناه قرآنا عربيا لعلكم تعقلون. نحن نقص عليك أحسن القصص بما أوحينا إليك هذا القرآن وإن كنت من قبله لمن الغافلين. რაც მახსოვს, სულ იოსებს დასწერით. ყველაფერს აქვს დასასრული. თქვენი მოთხმადაგოდება კი უსასრულოა. კაც, რომელსაც 11 შვილი ჰყავს, ერთი ბავშვისთვის ამდენი ტირილი და გოდება. იქნებ ვინმეს უაზროთ ეჩვენას, მაგრამ მე ვტირი იმისთვის, რომ მხოლოდ ის იყო ჩემი იდეებისა და საქმეების გამგრძელებელი. შემიძლია გკითხოთ, ასეთი საპასუხის მგებლო და დიდი საქმისთვის იუზარსიფი უკვე მზად არის? რაც უნიფერი ავად გახდა სასახლის ყველა საქმეს, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, იუზარსიფი უძღვებოდა. ჩემთვის ის საუკეთესო სასახლის მმართველია და თანაც ერთადერთი მრჩეველი. დღემდე მასზე უფრო მცოდნე არ მყოლია. ესე იგი, კონკრეტულ შემთხვევებში იუზარსიფს შეუძლია გადაწყვეტილების მიღება. ღმერთმა უნიფერს სამუდამო სასუფეველი დაუმკვიდროს. იუზარსიფი, რომელ ღმერთს გულისხმობს? გნებავდათ რამე? ქალბატონი ზულეიხა გიბარებთ. თქვენ წადით, მე მომა. რა მოხდა სითენენ? კისენი რატომ ტირის? არ ვიცი ბატონო, ვერაფრი დავაწყნარე. რა მოხდა? რა ვიცი, კისენს კითხე. მე ხომ არ ვტიროდი. ვინც ტირის, იმას კითხე. კისინენი ხომ ჯერ ვერ ლაპარაკობს ბატონო? მადლობელი ვარ, ღმერთები გფარავდეთ. მას ღმერთები საერთოდ არ სწამს. ამბობს, რომ
ხელით გაკეთებულ ღმერთებზე ნდობა როგორ შეიძლება უდა მათ ძელოცვაო. მიმისაბუ, ეს რა ლაპარაკია? ურწმუნო გახდი? მე მე არ მithkoms. ის იზარსიფი ამბობს ასე ის. ის ამბობს იზარსიფი, იზარსიფი. ღმერთებს მართლა შეუძლიათ ვინმეს დაცვა. იუზარსიფი შემოსვლისთვის თქვენს ნებართვას ელოდება. უთხარი შემოვიდეს. შენ გარე დაელოდე. რას მიბრძანებთ, ქალბატონო? სიმართლე გითხრა ფოთიპარის მშურს. როცა უნდა თქვენაირი მწოდნე და განათლებული მშევლისგან სარგებლობს, მაგრამ ჩვენ ასეთი შანსი არ გვაქვს. წინს რომ ჩვენ ამ ყოლაფრისგან შორს ვართ. იქნება ადრეც დამიბარეთ, მაგრამ დამიჯერეთ მე არ ვიცოდ. თავიდან ხშირად გვიკითხავდი იუზარსიფ, მაგრამ ბოლო დროს ვარსკვლავივით მიუწდომელი გახდი. ამჟამად ქალბატონი ზულეიხას წინაშე მიმყოფები და მის ბრძანებას ველოდები. კარგი. სასახლის დიდებულ მართველს დიდროს არ წავართმევ. დაჯექით. სათქმელი ბევრი მაქვს. თეფსის ერთ-ერთ დიდგვაროვანს თავისი მეუღლე ღალატობს. ეს ამბავი ცოტა ხნის წინ გავიგე. ძალიან მეწყინა. თქვენ რა აზრის ხართ იმ ქალის შესახებ? ან როგორ განაჩენს გამოუტანდით მას? განაჩენის გამოსატანად საქმის უფრო დაწურილებით ცოდნაა საჭირო. მაგალითად, იმ ქალის ღალატი დადასტურებულია თუ არა? გამოაშკარავების შემთხვევაში სირცხვილისა და სინანულის გრძნობა დაეუფლება თუ არა? მონაა თუ თავისუფალი? ბავშვი ყავს თუ არა? თავის ქმარს უყვარდა თუ არა? ქმარი ყველანაირად უზრუნველყოფდა თუ არა? ღმერთის წამს თუ არა? ამდაგვარი რამოდენიმე კითხვის დასმა საჭირო. ამდენი კითხვა ერთი განაჩენისთვის? გამოდის რომ ფოტიფარს ყოველთ არა უყვანიხართ მრჩევლად. ამ კითხვებზე პასუხის გაუცემლად სამართლიანი განაჩენის გამოტანა შეუძლებელია. მე არც ერთი კითხვის პასუხი არ ვიცი. მხოლოდ ის ვიცი რომ შეყვარებულია. ნუ დაიჯერებთ, ხალბატონო. სიყვარული უწმინდესი გრძნობა და ნამდვილი შეყვარებული არასდროს ღალატობს. გული ჭკუასა და გონებას არ იცნობს და არც მას ექვემდებარება. ჭეშმარიტი სიყვარულით შეპყრობილი გული უწმინდურ გრძნობებს არღებულობს. გატაცებას სიყვარული არ უნდა დავარქვათ. კარგი იუზარსიფ. დღემდე საერთოდ შეყვარებული ყოფილხარ? ყვარებია ვინმე? დიახ. ვინ? თავისი სიყვარულით ჩემ ნამდვილ და ჭეშმარიტ სიყვარულისკენ მიმართველ მამაზე. არიცით რომ დაუკითხავთ არ უნდა შემოხვიდეთ? მაპატიეთ, ქალბატონო. მაპატიეთ. დაბერდა, მაგრამ ჭკუა მაინც არ მოუვიდა. მას თქვენ უყვარხართ და თავს თქვენს მეგობრად თვლის, თორე მონებართვოთ არ შემოვიდოდა. ერთი კითხვა კიდე მაქვს. თუ გნებავს, ნუ მიპასუხებ. დღემდე ვინმეს უყვარდი? დიახ, ერგული მყოფი ადამიანების, ჩემ და მისი ყვარულმა მე მხოლოდ ტანჯვა და წამება მომაყენა.
მამიდა ჩემის განსაკუთრებულმა სიყვარულმა ჩემი ძმები გააღიზიანა და მათი შური გამოიწვია. მამა ჩემის სიყვარული ჩემი ჭაში ჩაგდების მონად გაყიდვის განშორების მიზეზი გახდა. არა, არა, მე ესენი არ მიგულისხმია. მე მხოლოდ ქალის სიყვარული მაქვს მხედველობაში. არა, ქალბატონო, არა. ზოგჯერ ვამჩნევ გამომწვევ ზერას, მაგრამ ყურადღებას არ ვაქცევ. კარგი, შეგიძლია წახვიდე. იმ ქალის შესახებ ცნობებს მოვიძებ. მხოლოდ ის ვიცი, რომ შეყვარებულია. თუ საჭირო იქნება, თქვენს მოგახსენებთ. მოხდა რამე, ქალბატონო? გამომწვევ მზერას ვამჩნევ. დავიწყდა რომ მონა ჩემ სიყვარულს გატაცება უწოდა, წარმოგიდგენია? მართალია. დიდგვაროვანს მონა რომ შეუყვარდება, ასეთ პასუხსაც მიიღებს. ვნახოთ. დღეიდან ყოველას ისე მოვექცევი, როგორც დაიმსახურებენ. სასახლიდან რატომ არ აძევებთ? ის კი არა, აქედან საერთოდ უნდა გადაასახლოთ. ფოტიფარს რას ეტყვი? შენ წარმოდგენაც კი არ გაქვს იუზარსიფი როგორ უყვარს. მაშინ როგორც თქვენ თქვით, ყურადღება აღარ მიაქციოთ. დაუყოვნებლივ დიდი წვეულება მოაწყვეთ. გთხოვთ. მინდა მოხენასა და სმას დავეძალო. იუზარსიფს მოელანდება. მოხენითა და გართობით ისე დავტვირთავ სულსა და გულს, რომ მისთვის ადგილი აღარ დამრჩება. ეს წვეულება თქვენს გასართობად გაიმართა. დარწმუნებული ვარ, კარგ დროს გაატარებთ. ამ სასახლეში ჩვენს ღმერთებს ღალატობენ. ამონის ტაძრის ზარდალს ამცირებენ და შეურაცხყოფას აყენებენ. ჩემი აზრით ზულეიხას იუდეველ მონასთან აქვს საქმე. ისიც გავიგე, რომ ის მონა ძალიან ლამაზი ყოფილა. რადგან ფოტიფარმა ქმარი დაგისაჯა, მასზე შურის ძიება გინდა. ამიტომ ქალბატონ ზულეიხას ჩირქი უნდა მოსხო. ჩემი არ გჯერათ არა? მართალი გითხრა, რაღაც რაღაცეებს ყური ჩვენს მომკარით, მაგრამ ისი დაჯერება ძნელია. კარგი, კარგი. თუ ასეა, ჩემთან ერთად წამოდით. თუნებას დამრთავთ, რაღაცის კითხვა მინდა. ფოტიფარისა და ტაძრის წარსულთან ხმოვებას თუ არ ეხება, შეგიძლიათ მკითხოთ. არა, თქვენს იუდეველ მონას ეხება. იმ მონის შესახებ რა გაინტერესებს? არაფერი, მინდოდა მეკითხა სად არის თქო. ახლა რას აკეთებს? ვერსად დავინახე და შენ აქ მოსალხენად მოხვედი თუ ჯაშუშად? ან კმაჰომ, ან ფადიამონმა ხომ არ გამოგიშვა ცნობების მოსაძიებლად? მიირთვით, ეს თქვენ გეკუთვნით. აიღეთ, აიღეთ. რატომ გვიწყრებით? ყველა მის შესახებ ლაპარაკობს. ჩვენც გვინდა რომ ვიხილოთ. ამით რა დაშავდება? ზულეიხას ადგილზე რომ ყოფილიყავი, იმ უმშვენიერეს მონას 1000 კარის მიღმა დავმალავდი, რათა არ შემყვარებოდა. ახლა სად არის? იქნებს თხოვოთ მოვიდეს.
დაინახეთ, ხომ გეუბნებოდით? მათ შორის რამე რომ არ ხდებოდეს, ასე არ მოიქცეოდა. იუდეველ მონასთან კავშირი აქვს? თქვენ ოდნავი ზრდილობაც არ გაგაჩნიათ. უძველესი კულტურის მქონე ეგვიპტელ დიდგვაროვნებს კი არა, უფრო მეცხვარე ქანანელებს გავხართ. გეძებდით ქალბატონო. სიბნელეში რატომ ზიხართ? მარტო ყოფნა მინდა. სტუმრები ვის დაუტოვეთ? წყეული მსყოფილიყვნენ. ჯოჯოხეთამდე გზა ჰქონიათ. უნდა დაბრუნდეთ სასახლეში. თქვენ იცით ამას რა მოყვება? ამ ამბავს ყველა გაიგებს. ეს ყველაფერი იუზარსიფის გამო ხდება. ან უნდა დავივიწყო. ან მისი არსებობა მოვსპო. დარწმუნებული ხართ, რომ მას გაანადგურებთ? არა, მას ვერ მოვკლავ. არა. ამას ვერასოდეს გავაკეთებ. მაშინ გადაასახლეთ აქედან. ამასაც ვერ შეძლებთ? სანამ ფოტიფარი იქნება, ეს შეუძლებელია. ჰუნიფერის შემდეგ იუზარსიფის დაკარგვაზეც ვერ დავიყოლიებთ. მოგზაურობაზე რა სიტყოდით? ცოტა ხნით თუ დაშორდებით, ყველაფრის დავიწყებას შეძლებთ. სანაპიროებზე გასამგზავრებლად სამზადის შეუდექით. რადგანაც იუზარსიფის სასახლიდან გაძევება არ შეგვიძლია, ჩვენ მოვშორდეთ აქაურობას. მიმისაბო, სამოსის საწყობიდან საჭირო რაოდენობის ტანსაც მელი აიღეთ. საკვების საწყობიდანაც აიღეთ საჭირო რაოდენობა. იუზარსიფ, ყველა ჩვენთაგანი გემადლიერებით. თქვენ რომ არა ჩვენ ისე ვიმ გაუსაძლის პირობებში მოგვიწევდა ცხოვრება. დიდი მადლობა იუზარსიფ. დედასთან წადი. თქვენს ღმერთებს რამე რომ შესძლებოდათ, სიდუხჭირისგან გადაგარჩენდათ. თქვენი მდგომარეობის გაუმჯობესება კერპებისა და ღმერთების კი არა, ერთი ღმერთის ბოძებული სიკეთეა. რომელ ღმერთს გულისხმობს ბეტა? მე რა გიხსნი? ღმერთო, მარტო ნუ დამტავებ ღმერთო. იოსები შენს გარეში არაფერია. ვინც არ უნდა იყოს შენს გარეში, არაფერს წარმოადგენს. სანამ თავარანგელოზი გაბრიელი შენს განზრახვას არ მაცნობებს, თავს მარტო გრძნობ. ეს ზულეიხა იყო, ფოტიფარის მეუღლე.
რამ შვენიერი ქალბატონია. დავიდეთ. ნიჩპოს ნებო, მოემზადეთ. წავედით, დავიძრათ.
ძალიან ლამაზი ადგილებია. აქ ერთად ბევრჯერ მოვსულართ. შვებით ამოისუნთქე. აკაურობა ყოველთვის ძალიან ლამაზი იყო, მაგრამ არ ვიცი ამჯერად. ასე მომაბეზრებელი რატომ ეჩვენება? ნახეთ ქალბატონო. მარგალიტი ვიპოვე. ნახეთ რამხელა მარგალიტია. ლამაზია. ასეთი მარგალიტისთვის ადრე ჭკუას კარგავდით. მაგრამ ახლა მაშინ ამაზე უფრო უკეთესი მარგალიტი არ მქონდა ნანახი. ზულეიხა რა მოგდის? გონი ბედნიერი არ ხარ. მე გონა მასთან დაშორებით შვებას ვნახავდი. მაგრამ ამან უფრო დიდი ტკივილი მომაყენა, ვიდრე მასთან სიახლოვე. ეს არ მიფიქრია, ძალიან დარდობ. რამდენიმე დღე არად სამოგზაუროდ წამოხვედი. დრო გავა და ყველაფერს დაივიწყებ. პირიქით, ყოველდღე უფრო მიძნელდება. ეს ჩემს ხელში არა. უთხარი, გემი უკან წავიდეს. ეხლავე უკან დავბრუნდეთ. რამდენიმე დღე კიდევ ცადეთ. თუ შედეგო აღმოჩნდა. ყველა მოემზადოს. უკან ვბრუნდებით. ნიჩქოს ნებო, მოემზადეთ. მიმისაბუ რა მოხდა? ისევ სასახლის ყოველი კუთხიდან იუზარსიფს უნდა უმზირო. სანამ იუზარსიფს კეც არ მოვახრევინებ.
მანამ არ დავანებებ თავს. ამ საქმეში შენც უნდა დამეხმარო. თქვენი ბედნიერებისთვის ყველაფერს გავაკეთებ. ეს არავინ არ უნდა გაიგოს. მაგას ნუიდარდებთ. მაგრამ იუზარსიფი რომ ვერ დაიყოლიოთ, მაშინ რას აპირებთ? კეთილი იყოს თქვენი მოსვლა, საგორელო. ვიმედოვნებ, კარგად დაისვენეთ. გმადლობთ, ბატონო. კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება სასახლეში. გმადლობთ, იუზარსიფ. იუზარსიფ. ქალბატონი ზულეიხა სასახლეში გელოდებათ. იუზარსიფი მოვიდა ქალბატონო. შვიდობა თქვენდა. კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება სასახლეში. ვიმედოვნებ, კარგი დრო გაატარეთ. გმადლობ, იუზარსიფ. მოგზაურობამ კარგად ჩაიარა. მინდა მომახსენო, ჩემს არ ყოფნაში სასახლეში რა ხდებოდა. განსაკუთრებული არაფერი მომხდარა. სასახლის დასუფთავება მოწესრიგების გარდა, მონებისა და მოსამსახურეების საცხოვრებელი ადგილები მოეწყო და მოწესრიგდა. ასევე მათი ჩაცმა და ხურვის საკითხების მოგვარდა. შევამოწმეთ ჩასაცმელისა და საკვების საწყობები. უფრო დაწვრილებით შემდეგში მოგახსენებთ. ამდენი რამ ჩემს არ ყოფნაში გაკეთდა? რაც მევალება, იმაზე მეტი არაფერი გამიკეთებია. შენი საქმიანობით ყოველგვარ წახალისებას იმსახურებ. ამიტომ მეც მინდა ამ მოგზაურობის დროს ყვინთავების მიერ ნაპოვნი ძვირფასი მარგალიტი გაჩუქო. ვიმედოვნებ, რომ მოგეწონება. ეს შენია. ყოველთვის თქვენი და ბატონი ფოტიფარის მადლიერი. სასახლის საქმეების მართვა ჩემი მოვალეობაა. აიღე. ეს შენ გეკუთვნის. გმადლობთ, ქალბატონო. ჩვენი სასახლის მართველის თავის ჩაღუნვა მოგრძალებისგან გამომდინარეობს თუ უმადურობისგან? არა, ქალბატონო. მე ჩემი ღმერთისა და ბატონების წინაშე
ყოველთვის თავჩაღუნული და დარწმუნებული ვდგავარ. ადრე ასე რატომ არ იქცეოდი? ადრე ბავშვი ვიყავი და ამდენს ვერ ვაცნობიერებდი. ამ შენს მოგზალებულობას მაშინდელი კულტფილობა და სიახლოვე მირჩევნია. ყველა დროს თავისი პირობები აქვს. იუზერსიფმა თქვენგან ზრდილობა და მოგზალება ისწავლა. ჩემგან სხვას არაფერს ელოდოთ. ჩამოჯექი. ჩემი გაზრდილი ხარ. სულ მეგივლიდი იმის ხათრით მაინც ცოტა ხანს გიყურებ. მაბატიეთ ხალბატონ, სასახლეში მოსაგვარებელი ბევრი საქმე დამრჩა. ნებას თუ მომცემთ, დაგტოვებთ. კარგი. შეგიძლია წახვიდე. ვერ გავიგე ხალბატონო. რას გულისხმობდა? თავის ღმერთს თუ შენ? ხომ ნახე? ხომ გაიგონე როგორ პასუხებს იძლევა? ქედმაღლობასა და დიდგულობას როგორ მოკრძალებულად გვაჩვენებს? სადაც არ უნდა წავიდეს, ხელში მყავს. ვერ გამექცევა. მიმისაბო. რა მოხდა ბატონო, რამე საქმე გაქვთ? ზადა ვარ გემსახურობ. რა ხდება? მოგზაურობამ კარგად ჩაიარა? კარგადაც და ცუდადაც. ხალბატონი ზულეიხა როცა ლაპარაკისა და სიცილის ხასიათზე იყო, მაშინ კარგი იყო, მაგრამ როცა მოიწყენდა და მოიღუშებოდა, ჩვენს გართობას ვერ შვიდობებოდით. რადამოთან ერთად ბაზარში წადი, ეს მარგალეტი გაყიდეთ და მოსამსახურეებისა და მონებისთვის ზეწრები შეიძინეთ. ეს ზულეიხამ გაჩუქა? დიახ, მაგრამ მე არაფერში მარგია. ძალიან ძვირფასი საჩუქარია, შეინახეთ. არ მჭირდება. ხო მართლა. ასე უცებ რატომ დაბრუნდით? რატომ დაბრუნდით? მე დარჩენა მინდოდა, მაგრამ ისინი დაბრუნდნენ, იქნებ ზულეიხას თავისი საყვარელი მეუღლე მოენატრა და მაგითომ დაბრუნდა. ძალიან ყურადღებით იყავი. განსაკუთრებით ქარი მამას გაუფრთხილდი. რამე თუ მოხდება მომახსენე. მოხდა რამე? მეშინია. საფრთხე მოსალოდნელია. ზოგიერთები მახეს გვიგებენ. ვის გულისხმობ, ბატონო? მიმისაბო, ღმერთმა დაგვიფაროს უნება საყოლელი ქალებისგან. როგორ ჩანს, საქმე სიყვარულს ეხება. იუზარსიფზე შეყვარებული ადამიანი არ გაიმტყუნება. ჩემი აზრით, ამაში ბრალი იუზარსიფს არ მიუძღვის. დამნაშავე იქნება თუ არ უპასუხებს. შეწყვიტე მიმისაბო. სერიოზულად გეუბნები? რა, არავის არ აქვს უფლება რომ შეგიყვაროს? ა მიმისაბო, ეს სილამაზე მგალობელი ჩიტი სილამაზეს გავს, რომელსაც სილამაზის გამო იჭერენ და გალიაში სვამენ. ხოლო ბეღურა, რომელიც ჩვეულებრივად ჭიკჭიკებს, თავისუფალია, საიდკენაც მოესურვება იქით გაფრინდება. არც იმის შიში აქვს, რომ გალიაში ჩასვამენ. ჩემს ღმერთებს რომ რამე შეძლებოდა, თქვენს თავს შევავედრებდი, მაგრამ გონი შენი ღმერთი ყველაზე უფრო ძლიერია. დიახ, ჩემი ღმერთი ყოვლის შემძლეა. ამაში დარწმუნებული ხავ. მაგრამ
არ ვიცი ამ ბოლო დროს რატომ აღარ მაქცევს ყურადღებას. არც რაიმე ნიშანი ჩანს და არც ღვთიური შთაგონება მომდის. ვერაფერს გებულობ. საკუთარ თავს მარტოდ და მიტოვებულად ვგრძნობ. გაჭირვების ჟამს ადამიანი ყოველთვის რაღაცას ეძებს. მეტავი მამა მაჩვენა. ასეთი მდგომარეობიდან საუკეთესო გამოსავალს ის მიკარნახებდა. ალბატონო. ხომ გითხარი მარტო ყოფნა მინდა მეთქი? იუზარსიფი ფოტიფარის გვერდითაა. მისი დანახვა თუ გინდა ეს შანსი არ გაუშვა ხელიდან. სარკე. სარკე მომიტანე.